ჩვენ ორი თვია. მაგრამ ორი თვის განმავლობაში გარდა იმისა, რომ ჩვენ არ მიგვიღია შრომის ანაზღაურება, ვითმენდი გარკვეული ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებისგან, ბატონი თუნდაც გიორგი იუაშვილისგან, ძალიან დიდ შეურაცხყოფას ის, როგორც გარემოს კომისიის თავმჯდომარე, არიღებდა გარემოს კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებისათვის ანაზღაურებას. ის რეალურად მთელი დღე ფეისბუქზე წერდა პოსტებს, ლაცხავდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლებს, გვეუბნებოდა, რომ ვიყავით უსაქმურები, არაფრის განკეთებლები, არ ვიყავით არაფრისთვის ჩვენ. და დღეს ბატონი გიორგი გიუაშვილი, მე მგონი უნდა მოვიდეს და თითოეულ ჩვენგანს უნდა მოუხადოს ბოდიში თუ საერთოდ შერჩათ ის ხეთა, მაგრამ ის ამას არ გააკეთებს. ასევე ორი თვის განმავლობაში ყველა თითქმის და ბატონი ზაზა ჩაჩაენზე მათ შორის ცინიკურად გაგვივლიდა, ყოველ ჩაშლის საკრებულოს ხდომის შემდეგ გაივლიდა, გადმოგხედავდა და საერთოდ მგონი არანახულებდა, რომ 25 თანამშრომლის უკან და პირადად ჩემს უკან იდგა ჩემი 4 არასრულწლოვანი და მცირეწლოვანი შვილი, რომ სხვა შემოსავალი არ ჰქონდა და არ იყო ეს იმის ინტერესებში. და საერთოდ ვთვლი, რომ ამ ადამიანს არ აინტერესებს ბორჯომის მოსახლეობა. მოვიდეს გონზე, ან მოიწიოს რიგარეშეს ხდომა და დაგვიმტკიცოს საშტატო ნუსხა, რაც გვეკუთვნის, მოგცეს ბატონო. არ ვითხოვ საკუთარი ჯიბიდან ამოიღოს, არ ვითხოვ საკუთარი ჯიბიდან მოგცეს რამე, ვითხოვთ მოგცენ ჩვენი შრომის ანაზღაურება. ასევე თუ არ გააკეთებს ამას, მიუხედავად ქვედამი ძალიან დიდი პატივისცემისა ბორჯომის მოსახლეობა, გავაგრძელებთ ბოიკოტის რეჟიმში ყოფნას. ვერ მოგემსახურებით, იმიტომ რომ ჩვენს უკან ჩვენი შვილებისგანა და ჩვენი ოჯახებისგანა. მადლობა. დიდი მადლობა ყველას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ გათმობზანებისთვის და თალბატონ მანანას მინდა ვთხო ორი სიტყვით მიმართოს ჩვენს მოსახლეობას. უღრმესი მადლობა დღეს ამ ბუდანში ყველა ერთად ვარ. ერთი აზროვნება, რომ ბორჯომი დაიწმინდოს ერთხელ და სამუდამოდ ნაციონალური მოძრაობისთვის. არ არის ნიკაბელია, რატიანი, ერგო რატიანი საქმე ბორჯომის შიდა სამზარეულოში ხელები მე აღადავკობრებდები მეგობრებო, იმიტომ რომ აქ ითქვა, კვეთრად იყო ყველაფერი ხაზგასმით აღნიშნული. აღადავკობრებდები, ერთ ვითხოვ მხოლოდ, რომ ჩატარდეს საკრებულოს რიგარეშეს ხდომა, რათა გაირკვეს ვალდებულება აიღეს, მაგრამ ეს ვალდებულება ვერ შეასრულეს და მისთონ უფლება იმ ხალხს, იმ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ ეს ვალდებულება პირდაპირ შეასრულონ და ჩვენს მოქალაქეებს ემსახურონ პირდაპირ. მადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დევს აღარ დაგვით, უბრალოდ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნება იბოძოს ამ ადამიანმა, თუ რამე გონება და ცოტა ოდენი გულში რამე შერჩენია, აუცილებლად ჩაიშოს ნიკარეშეს ხდომა და ყველაფერი მოაქციოთ კანონის ფარგლებში. თუ არა და ბორჯომლები თითოეულ თქვენთაგანი, თქვენთან ერთად ჩვენს, აუცილებლად პასუხს გავცემთ ამ ადამიანს. ბატონო ზაზა, კიდევ ერთხელ მოგვიწოდეთ, ჩანიშნეთ რიგარეშეს ხდომა და ერთხელ და სამუდამო დაამთავრეთ ეს პოლიტიკური მაწყვეთობა. თუ არა და ჩვენ დავნიშნავ შემდეგ ამ რიგარეშეს ხდომას. დიდი მადლობა ხალხო კიდევ ერთხელ ერთადგომისათვის და ჩვენ ყველანი ერთად აუცილებლად ვიზეიმებ ხვალგაზეთ ჩემი ქალაქის ნაგელ მომავალს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ახლა ჩვენ შეგვიძლია ჩამოვიტანგები დაბლა, თუ ინდივიდუალურად სურთ ვინმეს, რომ ვისაუბროთ კონკრეტულ თემებზე, შეგვიძლია ვისაუბროთ.